გამარჯობა, მე მარიანა ვარ. მომავალი უქმეები ემოციურად დატვირთული და ენერგიულად ცვალებადი იქნება. მთვარის პოზიცია ხელს შეუწყობს როგორც ახალ იდეებსა და გადაწყვეტილებებს, ასევე მოულოდნელ დაძაბულობებს. ეს დრო განსაკუთრებით კარგია ურთიერთობების გადახედვისთვის და პირადი მიზნების განსაზღვრისთვის. ინტუიცია განსაკუთრებულად გაძლიერდება. კარგი პერიოდია შემოქმედებითი საქმიანობისთვის და ახალი ნაცნობობისთვის. ემოციური აფეთქებები და იმპულსური გადაწყვეტილებები შეიძლება პრობლემად იქცეს. ეცადეთ არ იჩქაროთ. ფინანსურ საკითხებში სიფრთხილეა საჭირო, თავი შეიკავეთ დაუგეგმავი ხარჯებისგან. განსაკუთრებით იღბლიანები იქნებიან კურო, კირჩხი, თხის რქა, თევზები. ვინ უნდა იყოს ფრთხილად? ვერძები, სასწორები, მშვილდოსანი, მერწყული. მათთვის ემოციური იმპულსები შეიძლება ზედმეტად გაძლიერდეს, არსებობს კონფლიქტის რისკი, ასევე ფინანსურ საკითხებში სიფრთხილეა საჭირო. ამ უქმეებზე ზოგადი რჩევა. უქმეები იდეალურია დასვენებისთვის, თუმცა არ დაგავიწყდეთ ზომიერება. ყურადღება მიაქციეთ შინაგან ხმას, სწორედ ის გიკარნახებთ სწორ მიმართულებას. გახსოვდეთ, მთავარი კარგი განწყობაა. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ.